აქ არის გავიცანი არის 6 თვე ანუ 7 თვე დაახლოებით და ისე მომეწონა აი თვითონ პიროვნებაც ამ საქმეს რო ეწევა ეს საქმეს რო აკეთებს და რო გავიგე რო აქ არის ასწავლებელი ასწავლის სამსახურის დანებება ერთი იყო და აქ წამოსვლა მეორე ხე და ნუ ბუნებრივობა უფრო მომეწონს არ თავის კერპი დამუშავებული დეუს არის ეს აი მის გარა გამოვა როგორ მოხდება როგორი ფორმა მოხდება რისთვის გამოვიყენებ დასადებად გამოვიყენებ მაგისგან რამის აი ბევრნაირად არის რა შე როგორ შეხედავ აი შენი თვალით აი ეს როა მე ასე შევხედე მაგალითად ამას ძირსიდო არა შევხედე თავიდან რო თქვა რომ აი რაღაცნაირად ანუ უფრო ხობად ქონდა აი თავისუფალ დროს რაღაცა გამიკეთებინა ანუ ისეთ წავიდეთ ცხოვრების სეული პირობები რომ უფრო სამსახური უფრო სხვადასხვანაირი რაღაცა და ნუ ეხლა ამას აქ შეიძლება უფრო მივხვდი რომ სამსახური ანუ ცოტა ჩემთვის არ არის უფრო საუკეთესო არის ეს საქმე ძალიან მიყვარს ანუ შემოქმედება ანუ შენი ხელით რო ქმნია ძალიან ძალიან მიტაცებს და ნუ ისე მოხდა რომ ასე აქტიურად დავიწყე ამ რაღაცების კეთებები